ევროპის საჭადრაკო პირველობის გამარჯვებული 9 წლის გურჯაანელი სარა სალთხუციშვილი მონტენეგროში გაემგზავრა. საქართველოს სპორტის დამსახურებული მოღვაწის გიორგი ქიტესაშვილის განმარტებით, იგი როგორც ერთ-ერთი ყველაზე მაღალრეიტინგული სპორტსმენი 28 ოქტომბერს კონტინენტის ჩემპიონატში ამჯერად თავისი ასაკით უფროს მოჭადრაკეებს შეეჯიბრება. ჩვენთვის უკვე ცნობილი სარა სალთხუციშვილი, რომელიც გახდა ევროპის ჩემპიონი სასკოლო ასაკში, ანუ 9 წლიანებში. დღეისათვის ის მიწვეული არის ტურნირზე, რომელიც მონტენეგროში, რომელიც გაიმართება 28 ოქტომბერს 11 ტურად და ვნახოთ რა შედეგად ადებს იქ, ითამაშებს ევროპის პირველობაზე, მხოლოდ 10 წლიან უკვე უფროს ასაკში, შედარებით უფროს წინა ასაკში 9 წლიანები მოიგო, გახდა ევროპის ჩემპიონი. ყველასათვის ცნობილი არის უკვე სარა სალთხუციშვილი, ითამაშა მსოფლიო პირველობაზეც, იქაც კარგი შედეგი დადო. მერვე მე-12 ადგილი გაიყო, თუმცა შეიძლებოდა უკეთესი საპრიზოზე გასულიყო, მაგრამ რატომღაც ბოლო ტურში ვერ ითამაშა კარგად და წაგებით გადაინაცვლა, სადღაც მერვე მე-12 ადგილი გაიყო. კარგად არის მომზადებული, გასულ კვირას ჩვენთან გურჯაანში ყველა მეცენებაზე დადიოდა, დღეისათვის თბილისში იმყოფება. შევამოწმე მისი ცოდნა, ძალიან კარგად მსჯელობს, კარგად ანალიზებს პარტიებს, განსაკუთრებით ანალიტიკა აქვს ძალიან ძლიერი და იმედია რომ აი ახლაც როგორც წინა ევროპის პირველობაზე დაიკავებს საპრიზო ადგილს.